გაუმარჯოს ყველა თბილისელს და ყველა იყოს დასაქმებული და ყველანი შევხვდებით ერთმანეთს. უსაქმურება დასაქმებული კარგია. არა თბილისელები ვინც არიან, ისე ჩვენი ძველი წესები და ეს დაგვრჩა, სულ მართლმოყვარეობა შეიძლება ზოგადად ერთმანეთის სიყვარული, გვერდში დგომა და ასე შემდეგ. არა თბილისი ახლა ძალიან გაიზარდა. ვინც დედამ დაწკოვლა, ყველა თბილისს ყავს დაწვეული ზანგიდან დამთავრებული თურქამდე. ხო და ძველად უფრო ლამაზი ხალხი იყო. ეხლა ისე გაბუტულია ერთმანეთზე ხალხი, რომ თითქოს ვალი ქონდეს რაღაცა რო გესალმება, თან ღიმილი არ აქვს. იყო ხალხი თბილი, ტკბილი, რომ მეყვიდოდი, არც გეკითხებოდა ვინ ხარ, რა გვარი ხარ. შეიძლება დიდი განათლება არ იყო, მაგრამ ისეთი კულტურული ხალხი იყო. დღეს რო იძახიან ჩემი დედა და იმის შვილი ვიყო, აცალეთ მამას ის დედა და იმის შვილი არა ხარ, იმიტომ რომ ვიცნობ მშობლებს და ძველად უფრო წესიერი ხალხი იყო პარტიზანი, ეხლა ხალხმა დაკარგა ყველაფერი. ანუ ზევიდანაც ცდილობაც მიაყენეს და ოჯახის შვილებას და სულ წავიდა ახალგაზრდობა ხელიდან..